მოგესალმებით. დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა იქნება კინოპროდიუსინგი, რა არის პროდიუსერის მისია, მისი უფლება, მოვალეობები, რით განსხვავდება მისი უფლებები და შემოქმედებითი უნარები რეჟისორის უნარებისგან. ამას გარდა ვისაუბრებთ ქართულ და მსოფლიო მაგალითებზე და სანამ სტუმართან გადავინაცვლებთ და განვიხილავთ, თუ როგორ იქცევა ერთი ჩვეულებრივი იდეა ძალიან საინტერესო ფილმად, რა პროცესს გადის შემოქმედებითი გუნდი, მანამ სურს მოგიყვეთ ერთი ძალიან საინტერესო და განსაკუთრებული ფიგურის შესახებ. დევიდ სელზნიკი. ფენომენალური ფიგურა, რომელიც თავისი კარიერის დასაწყისშივე გამოირჩეოდა გამბედაობით, სიმამაცით, ამბიციით და რაც ძალიან საინტერესოა მის პერსონაჟში, მას ჰქონდა შეუდრეკელი პერფექციონიზმი. ეს იყო ის, რაც მას ახასიათებდა. მის პერფექციონიზმზე ცოტა ხანში კიდევ უფრო ვრცლად ვისაუბრებ. უნდა აღვნიშნო ის, რომ ფაქტობრივად მეცენატზე ვსაუბრობთ, როცა აფინანსებდა ფილმებს, მისთვის ამომავალი წერტილი და მთავარი ინტერესი სულაც არ იყო კომერციული მოგება. პირიქით, სელზნიკს აინტერესებდა ნამუშევრის მხატვრული ღირებულება. თითეული დეტალი კომპლექსურად მას სურდა, რომ მსახიობების შესრულებაც, ოპერატორის ნამუშევარიც, ნარატივი, სცენარი, რეჟისორის ნამუშევარი ყველაფერი ყოფილიყო მაქსიმალურად ხარისხიანი. 20-იან წლებში დაიწყო მოღვაწეობა დიდ კინოსტუდიებთან თანამშრომლობდა. აი ამ პერიოდმა მას მისცა მნიშვნელოვანი გამოცდილება, კონტაქტები, ამასთან გაეცნო ფილმის შექმნის პროცესს, ძალიან დაინტერესდა, შეუყვარდა კინემატოგრაფი და 1925 წელს უკვე თავისი კომპანია გახსნა და დაიწყო ფილმების დაფინანსება. აი პერფექციონიზმი ვახსენე მე სელზნიკის და რაში გამოიხატებოდა. ის სკრუპულოზურად უდგებოდა ფილმის გადაღების პროცესს და ზოგჯერ პროდიუსერის უფლება-მოვალეობებს, აი ამ ზღვარს გადალახავდა და რეჟისორის გადაწყვეტილებებშიც კი ერეოდა. ეს ზოგ რეჟისორს მოსწონდა, ზოგს კი არა. განსაკუთრებით ეს თვისება ამ ადამიანმა გამოამჟღავნა მაშინ, როდესაც მუშაობდნენ ფილმზე ქარწაღებულნი. დიახ, აი ამ შედევრალური და საქვეყნოდ ცნობილი ფილმის პროდიუსერი იყო სელზნიკი. 4 რეჟისორი გამოიცვალა, არ იყო კმაყოფილი არც ერთთან მუშაობით. ბოლოს შეჯერდა ვიქტორ ფლემინგზე, მიუხედავად იმისა, რომ ფლემინგი მისი აზრით იყო ძალიან პერსპექტიული, ძალიან ნიჭიერი რეჟისორი, მაინც ერეოდა მის გადაწყვეტილებებში და ხშირად ისეც ხდებოდა, რომ ერთსა და იმავე სცენას რამდენჯერმე თავიდან იღებდნენ. ეს პრეცედენტი მაშინ ჰოლივუდში არ არსებობდა. ამას იმიტომ აკეთებდა სელზნიკი, რომ სურდა ყველაფერი თავისი თვალთახედვის და თავისი გეგმის მიხედვით წასულიყო. ეხლა რაც შეეხება კიდევ ერთ საინტერესო დეტალს მისი როგორც პროდიუსერის გავლენებში, რომ მეტად დარწმუნდეთ, მარკეტინგულ სვლებს იყენებდა. ეხლა ჩვენ არავის გვიკვირს ეს მარკეტინგული მეთოდები, რომლებსაც პროდიუსერები იყენებენ, იმიტომ რომ 21 საუკუნეა და კომერციით და მარკეტინგით ვართ გარემოცულნი, მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ 30-იან წლებზე. ანუ ფაქტობრივად თითქმის 100 წელი არის გასული. რაში გამოიხატებოდა მისი მეთოდიკა? სანამ ფილმის პრემიერა, ქარწაღებულის პრემიერა შედგებოდა, მანამ მთელი თვეების განმავლობაში ყოველ დღე პრესაში იბეჭდებოდა ინფორმაცია ფილმის შესახებ, გადასაღები მოედნის შესახებ, სინოფსისი, მსახიობების ბიოგრაფია და განსაკუთრებით ეპიკური რა იყო მის მარკეტინგულ სვლაში. ფაქტობრივად, სანამ ფილმის გადაღებებზე დაიწყებდნენ მუშაობას, მანამ გახდა უკვე ეს ფილმი აუდიტორიის ყურადღების ცენტრში და როგორ. მოკლედ, ის მიიჩნევდა, რომ მთავარი ღერძი ფილმში იყო სკარლეტ ოჰარას პერსონაჟი, მთავარი პერსონაჟი და ის თვლიდა სელზნიკი ამბობდა, თუ კი ჩვენ ვიპოვით ნიჭიერ მსახიობს, რომელიც ზუსტად შეესაბამება ოჰარას ხასიათს და ის კარგად შეასრულებს ამ როლს, მაშინ ფილმი იქნება წარმატებული. თუ ვერ ვიპოვით ასეთ ქალბატონს, მაშინ ფილმი იქნება წარუმატებელიო და დაიწყო გრანდიოზული და ძალიან მასშტაბური კამპანია. ეს იყო ფაქტობრივად შესარჩევი კონკურსი 1400-მდე ქალბატონმა მიიღო მონაწილეობა, უყურებდა ამ ქალბატონებს ფლემინგი, რამდენიმე მათგანი დაინტერესდა, ასევე ცნობილი მსახიობების კანდიდატურაც განიხილებოდა, თუმცა აი მაინც ვერ მიაკვლია თავის ოჰარას, მთავარ პერსონაჟს. ეძებდა რაღაცა განსაკუთრებულ მარცვალს, რაც ვერც ერთ ქალბატონში ვერ იპოვა და როგორც იცით,
მთავარი პერსონაჟი ვივიენ ლიმ შეასრულა და ეხლა როგორ მოხდა მათი გადაკვეთა. ქარწაღებულნის მასიურ მასშტაბურ სცენებს იღებდნენ, გამომდინარე იქედან, რომ ჯერ არ ყავდათ მთავარი პერსონაჟები ნაპოვნი, პერსონაჟების როლის შემსრულებლები და მასობრივი სცენის, ის იყო ხანძრის სცენის გადაღებისას ვივიენ ალი სელზნიკის ძმა მიიყვანა გადასაღებ მოედანზე იმისთვის, რომ თავისი ძმისთვის გაეცნოს არჩეულებრივ ქალბატონი, მაშინ ჯერ დასაწყისი იყო. ის არ იყო ჯერ პოპულარული მსახიობი, აი თავისი კარიერის საწყის ეტაპზე იმყოფებოდა. უნდა გაეცნო ვივიენ ალი თავისი ძმისთვის და ესე გადაწყვიტა გამბედავა და თამამად. ვივიენმა მისულიყო თავად სელზნიკთან და მივიდა დიდ პროდიუსერთან და ეუბნება ასეთ ფრაზას: "გთხოვთ დაასრულეთ ეს ეპიკური ძიების პროცესი. თქვენ ახლა უყურებთ სკარლეტ ოჰარას." ძალიან ამაღელვებელი იყო ეს სცენა. ფაქტობრივად აი მათი გაცნობის სცენა ცალკე ფილმია და მე მგონი რომ ისეთი სცენარი გამოვა და ისეთი ფილმი გამოვა რომ ბევრი მაყურებელი ეყოლება. აი ეს სითამამე, სიმამაცე ძალიან მოეწონა სელზნიკს და გულში სწორედ ეს გაიფიქრა. კი ბატონო, ჩვენ ვიპოვეთ სკარლეტ ოჰარა. არაჩვეულებრივად შეასრულა ვივიენ ლიმ, მართალი იყო სელზნიკი, მსახიობი იყო ამ შემთხვევაში ღერძი, გამომდინარე იქედან რომ იმდენად სტატური იყო გარდასახვა ვივიენ ლის ამ პერსონაჟში, ბევრი შემდგომ მისი კარიერის განმავლობაში ვივიენ ლის ხშირად სკარლეტ ოჰარასთან აიგივებდა სკარლეტსაც კი ეძახდნენ ხოლმე ქუჩაში, იმდენად როლში შევიდა მსახიობი, ოსკარის დაიმსახურა 1940 წელს საუკეთესო მსახიობის ნომინაციაში და ზოგადად ამ ფილმმა რეკორდი მოხსნა, იმდროინდელი რეკორდი, ბევრ ნომინაციაში მოიპოვა გამარჯვება, მათ შორის საუკეთესო ფილმის კატეგორიაში და ეს ოსკარი გადაეცა უკვე სელზნიკს პროდიუსერს და ეს იყო მის უკვე მასშტაბური აღიარება. აი ესე ჰოლივუდში უკვე ყველას დაანახა თავისი გავლენები და თავისი ძალები. ასევე ის იყო ის ადამიანი, რომელმაც ბრიტანელი რეჟისორი ალფრედ ჰიჩკოკი ჩამოიყვანა ამერიკაში. ერთად იმუშავეს ფილმზე რებეკაც ძალიან წარმატებული ნამუშევარი აღმოჩნდა 1951 წელს მიიღო ფილმმა ოსკარი საუკეთესო ფილმის ნომინაციაში და ეს უკვე მეორე ოსკარი იყო სელზნიკის შემოქმედებაში ფაქტობრივად ზედიზედ ხომ 2 წელიწადში 2 ოსკარი ამიტომაც ესეც გამორჩეული ფაქტია მის ბიოგრაფიაში რატომაც შევიდა ის კინოს ისტორიაში საოცარი გუმანი ჰქონდა ისეთი უნარი ჰქონდა ერთი შეხედვით ხედავდა ადამიანებში ნიჭიერებას ამიტომაც აღმოაჩინა ბევრი ვარსკვლავი თუნდაც ვივიენ ალი ალფრედ ჰიჩკოკიც ვახსენე რა თქმა უნდა გაუკვალა მას გზა ასევე შვედი მსახიობი ინგრიდ ბერგმანი სელზნიკმა აღმოაჩინა ბერგმანს არ უყვარდა მაკიაჟი ეს თავისებურება ჰქონდა ამ ქალბატონს ეს ძალიან სუფთა სახით მაკიაჟის გარეშე ხშირად ყოფილა ფილმებშიც და ზოგადად ეს იყო მისი სტილი და ეს ძალიან მოსწონდა სელზნიკს მიუხედავად იმისა რომ მაშინ კინოში არსებობდა გარკვეული სტანდარტები როგორი მაკიაჟი უნდა ქონოდა მსახიობს თითქოს ყველა სტილი ერთმანეთს გავდა დევიდ სელზნიკს სურდა რომ ინდივიდუალიზმი დაინახა თითოეულ არტისტში და ამ ინდივიდუალიზმისთვის უკვე გასაქანი მიეცა და ეს ბერგმანის უმაკიაჟობა ძალიან მოსწონდა იგივე კეტრი ჰეპბერნი 4-ის ოსკარის მფლობელიც არ არის მთლად სელზნიკის მიერ აღმოჩენილი თუმცა საკმაოდ დაეხმარა მას პროდიუსერი მეტი და მეტი წარმატებისთვის მიაღწია თვლიან რომ ქარწაღებულნი იყო მისი წარმატების პიკი ძალიან მაღალი თამასა ასევე რებეკაც ეხლა რა ხდება მიუხედავად იმისა რომ ამ ადამიანის გზა ეხლა როგორც გიყვებით იყო საკმაოდ მომნუსხველი მე გადაცემის დასაწყისში ვახსენე რომ ის აფინანსებდა მხოლოდ იმ ნამუშევრებს რომელთა მხატვრულ ღირებულებაშიც იყო დარწმუნებული ანუ კომერციულ მოგებაზე ნაკლებად ფიქრობდა ეს ალბათ ბევრს გაუკვირდა იმიტომ ხშირად პროდიუსერები ასოცირდება იმ ადამიანებთან რომელთაც შემოსავლის შოვნა უნდათ აი ამ კინემატოგრაფის დახმარებით სელზნიკს აბსოლუტურად სხვა შეხედულება ჰქონდა მეტიც როგორც უკვე ვთქვი რეჟისორის ამპლუაშიც ერეოდა ის შემოქმედებითად ერთვებოდა ზოგადად ფილმის შექმნის პროცესში და სხვა შეიძლება ეს იყო კიდეც ერთ-ერთი მიზეზი რატომაც დაიწყო დაღმასვლა მისმა კარიერამ გამომდინარე იქედან რომ დაკოტრდა მისი შემოსავალი არ იყო იმდენად დიდი, რამდენადაც ინვესტიცია, რომელსაც ფილმებში დებდა. ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც დაიხია უკან მისმა კარიერულმა გზამ და ამასთან ის უნდა აღინიშნოს, რომ დრო შეიცვალა ჰოლივუდი, განვითარდა რიტმი, მექანიზმი შეიცვალა და უკვე რეჟისორებს აღარ მოსწონდათ ეს ტოტალური კონტროლი პროდიუსერების მხრიდან და რადგან სელზნიკს ძალიან უყვარდა ჩარევა რეჟისორის გადაწყვეტილებებში, ბევრი რეჟისორი უბრალოდ თავს არიდებდა პროდიუსერთან თანამშრომლობას.
ბუნებრივია ყველა ეპიკური ისტორიას აქვს დასასრული და ასევე დასრულდა სელზნიკის კარიერაც, თუმცა ამ ადამიანის სახელი და გვარი ნამდვილად არის უკვდავი, ჩვენ მასზე ვსაუბრობთ დღეს და მასზე საუბრობენ კინომოყვარულები, მხოლოდ ქარწაღებულნი რადგირს ხომ? ეს იყო ის ადამიანი, რომელმაც ყველა დააფიქრა იმის შესახებ, რომ პროდიუსერი უბრალოდ დამფინანსებელი არ არის, უბრალოდ ინვესტორი არ არის. ეს არის ადამიანი, რომელსაც აქვს გემოვნება, რომელსაც აქვს ხედვა და შეუძლია რეჟისორის ამპლუაც კი მოირგოს. რაც შეეხება ქართული კინემატოგრაფის პროდიუსინგს, მის სპეციფიკას, თანამედროვე მეთოდიკას და მიდგომებს, თემაზე ვცვლად გავაგრძელებ საუბარს სტუმართან ერთად. დღევანდელი გადაცემის ლაიტმოტივზე კინოპროდიუსინგზე ვაგრძელებთ საუბარს სტუმართან ერთად, რომლის რევალიაც არის ძალიან ვრცელი და საინტერესო დოკუმენტური ფილმებისა და ტელეგადაცემების ავტორი, რეჟისორი, პროდიუსერი. 2010 წლიდან მუშაობს სხვადასხვა სატელევიზიო არხებზე საქართველოსა და ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში, არაერთი საერთაშორისო დოკუმენტური კინოფესტივალის მონაწილე და პრიზიორი, საერთაშორისო ტურისტული კინოფესტივალის ჟიურის წევრი ირინა ხანგოშვილია ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით. ქავატატოინა, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. კონკრეტულად დოკუმენტური კინოს პროდიუსინგზე ვისაუბრებთ, ავუხსნათ მაყურებელს რა არის პროდიუსერის მისია ფილმის შექმნის პროცესში. მოგესალმებით ანი, ძალიან დიდი მადლობა რომ მომეცით ეს საშუალება და დღეს ამ სტუდიაში ვართ და გვექნება საშუალება რომ ვილაპარაკოთ ბევრი არა მარტო პროდიუსინგზე, არამედ სრულიად ახალ საფესტივალო მიმდინარეობაზე საქართველოში. რა თქმა უნდა, პროდიუსინგი დავიწყე სატელევიზიო სფეროში, როცა მოვხდი აბსოლუტურად სრულიად მოულოდნელად იყო ჩემთვის, იმიტომ რომ განათლებით მე ვარ მუსიკოსი, დამთავრებული მაქვს სახელმწიფო კონსერვატორია და ესე მოხდა ჩემს ცხოვრებაში, რომ დავიწყე სატელევიზიო სფეროში. აბსოლუტურად ახალი ხილი. მე მგონი ახლაც არის სწავლება. არის რაღაცა კონკრეტული სკოლები, მაგრამ ესე მიმართულება იყოს პროდიუსინგი არა, მაინც თვითნასწავლია. რა თქმა უნდა, ეს არის თვითნასწავლი პროფესია, ისე ვთქვათ და ძალიან მიხარია რომ ესე მოხდა, იმიტომ რომ მე აი ზუსტად ჩაღრმავება ამ ისე ვთქვათ პროფესიის ამ სფეროში მოხდა ჩემი ისე ვთქვათ გამოცდილებიდან გამომდინარე, როდესაც მე ვაწარმოებდი სხვადასხვა დოკუმენტური ფილმების გადაღებას, ვიყავი პროდაქშენის უფროსი მრავალი წლის განმავლობაში და ვაკეთებდი კულტურულ სფეროში დოკუმენტური ფილმების გადაღებას. მაქვს გადაღებული ფილმი არაჩვეულებრივი კომპოზიტორზე, ბატონი გია ყანჩელზე. ეს იყო ჩემი პირველი ნაბიჯები და ძალიან დიდი მადლობელი ვარ დღემდე, რომ ბატონმა გიამ, ისე ვთქვათ, გამიღო ეს კარი ამ სფეროში, დოკუმენტალისტიკაში. და მინდა ვთქვა, რომ ისე დავმეგობრდით ბატონ გიასთან, რომ მე წლების განმავლობაში გავხდით მეგობრები, არაერთი ფილმი მაქვს დოკუმენტური გადაღებული ბატონი გიას შემოქმედებაზე, ვიყავით ბელგიაში, გავხდით პრიზორები სხვადასხვა ფესტივალების და ეს იყო ნამდვილად დაუვიწყარი დრო ჩემთვის. თავდადიახ. უფრო ვრცლად მოგვიყვებით, რასაც ეძახიან პრე-პროდაქშენს, ხო? თან დაიწყება გადაღება, მანამ არის მთელი რიგი სამზადისი და ეს სამზადისი არის სწორედ პროდიუსერის ხსოვნება. ყველაზე რთული პროცესი. შეგროვება შემოქმედებითი გუნდის, ბუნებრივია ბატონ გიასთან გასაუბრება, მისი შეთანხმება. მოგვიყვებით, როგორ გამოიყურებოდა ეს პროცესი? იცით, ყველაზე რთული იყო ბატონ გიასთან შეთანხმება, იმიტომ რომ უკვე ვიცოდით წინასწარ, რომ არ აძლევს არავის საშუალებას და იშვიათობაა თუ დაუშვათ ნდობის ფაქტორიც იყო ბატონი გიას მხრიდან, თუმცა მე გამიმართლა, გავრისკე, პირდაპირ მივედი ბატონ გიასთან და აუხსენი რომ ეს არის ჩემი პირველი ფილმი. და წლის იყავით მაშინ? მაშინ ვიყავი 26-ის, არც ისეთი პატარა. დიახ, თუმცა მაინც ისეთ ვთქვათ, კი. ჩვენი პროფესიისთვის ალბათ პატარა. ეს სითამამე იყო, მამაცინაბი. ალბათ კი, ალბათ ეს მოეწონა ზუსტად ჩემში და მომცა საშუალება მით უმეტეს დოკუმენტური ფილმი, რამოდენიმე სიუჟეტი იყო გადაღებული მის ოჯახში. და ეს მომენტი, როცა შემომიშვა, ესე ვთქვათ, ამ გარემოში
საოჯახო გარემოში გამაცნო თავისი შვილიშვილები, ეს იყო დაუვიწყარი ნამდვილად ჩემთვის, მაგრამ შევძელით და შევქმედით და მე თქვენ მკითხეთ აი ამ პროდიუსინგის მომენტი, რა თქმა უნდა პირველ რიგში ეს არის არაჩვეულებრივი ჯგუფი, არაჩვეულებრივი ოპერატორები, მემონტაჟეები, ვისთანაც მე მუშაობდი და გამიმართლა ნამდვილად წლების განმავლობაში შემხვდა ისეთი არაჩვეულებრივი პროფესიონალები, ვისგანაც მე ვსწავლობდი პირადად. დაწყებული 26 წლის ასაკში როგორ შემოიკრიბეთ ამდენი პროდიუსერი? სატელევიზიო სფეროში უკვე ვიცოდი ვინ რას წარმოადგენს, გავიკითხე კიდევაც, თვითონ ძალიან მიყვარს, როდესაც მე ვაკვირდები ადამიანს სამუშაო პროცესში. იგივე ოპერატორებთან ძალიან რთულია სწორი მიძგომა, ძალიან რთულია დამყარება, ეს ძალიან რთული პროცესია და ძალიან მნიშვნელოვანია თუ ოპერატორთან გამონახე აი ეს საერთო ენა. როდესაც უკვე არ გჭირდება ახსნა განმარტება, არამედ თვალებით უკვე ხვდება, განიშნებთ და ხვდება ეს ადამიანი რა გინდა მისგან. ამიტომ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დროის ფაქტორია, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე ძალიან გამიმართლა, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი ჯგუფი უკვე მერე წლების განმავლობაში შევქმენით და დღემდე მინდა ვთქვა, რომ ამ წლების განმავლობაში მოვდივართ ერთად და თანამშრომლად. ძირითადი ჯგუფი შერჩა და დღემდე ძალიან მიხარია, რომ ესე სხვადასხვა ქვეყნებში უკვე მოგზაურობთ და სხვადასხვა პროექტებს ვაწარმოებთ. თქვენ იყავით ამ ფილმის რეჟისორიც, ესე იგი და თან პროდიუსერი. აბსოლუტური ავტორი იყავით, ხო? მიცოდით ზუსტად რას ეძებდით, ვის ეძებდით, ვინ იყო თქვენი პერსონაჟი, როგორ გსულდათ მისი გაშუქება, რა ხდება მაშინ, როდესაც ხართ მხოლოდ პროდიუსერი და რეჟისორი არის თქვენთვის დაუშვათ უცხო ადამიანი. აქაც ნიშანდობლივია საერთო ენის გამონახვა. აუცილებლად რეჟისორთან კომუნიკაცია და გადაღების მსვლელობის დროს ეს უნდა იყოს ერთობლივი პროცესი. არ ხდება ისე, რომ რეჟისორი წყვეტს დაუშვათ, რა თქმა უნდა რეჟისორი ეს არის ხელოვანი პირველ რიგში და პროდიუსერი ამ შემთხვევაში გამოდის როგორც ადამიანი, ვიზეც არის დაყრდნობილი ეს ყველაფერი, ტექნიკური მხარეც რა თქმა უნდა, თუმცა არსებობს კიდე ისე ვთქვათ ტექნიკური პროდიუსერები, ძალიან ხშირად ჩვენ გვიტანამშრომლია, თუმცა პროდიუსერზე მე ვთვლი, რომ ძირითადი პროცენტი დევს პასუხისმგებლობის ნაწილი, აბსოლუტურად. და კომუნიკაცია. აუცილებლად კომუნიკაცია დაწყებული ოპერატორიდან მემონტაჟე, რეჟისორი და დანარჩენი ჯგუფის წევრები, ეს აუცილებელია, კარგი და აბსოლუტურად ისეთი მეგობრული ატმოსფერო. რო შევქმნათ ჯგუფში. მე ვთვლი, რომ პროდიუსერისთვის ეს არის ყველაზე რთული. და განმაპირობებელი წარმატების, როდესაც ერთ ტალღაზეა მთელი შემოქმედება. აუცილებლად. გადაცემის დასაწყისში ერთ ძალიან ცნობილი პროდიუსერის ისტორიას უზიარებდი მაყურებელს, რომელსაც მუდმივად ჰქონდა მცდელობა რეჟისორის გადაწყვეტილებებში ჩარეულიყო, მიმართულება მიეცა. მით უმეტეს რეჟისორი ბრძანდებით ასევე პროდიუსერთან ერთად, ხო? გადასაღებ მოედანზე არის ასეთი გარემოებები ზოგჯერ, როცა გსურთ რომ მისცეთ მიმართულება, შენიშვნა არა, მაგრამ რჩება გარკვეული რეჟისორს და რამდენად აქვთ რეჟისორებს ამის მიმღებლობა პროდიუსერისგან. ცოტა რთული მომენტია განსაკუთრებით, ისე ვთქვათ, როდესაც მუშაობის პროცესი მიმდინარეობს, ამიტომ დელიკატური უნდა იყო, აბსოლუტურად მაქსიმალურად დიპლომატიც უნდა იყო პირველ რიგში და რა თქმა უნდა, მიმართულებებს ძალიან ხშირად ვაძლევთ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად იცვლება სიტუაცია, როდესაც გადამღები პროცესი იწყება. განსაკუთრებით დოკუმენტური, რამდენჯერ აი ვერ წარმოიდგენთ, რამდენჯერ მე ვიყავი დარწმუნებული გამგზავრებისას ამა თუ იმ ქვეყანაში, ყველაფერი დალაგებულია, ორგანიზებულია, ხალხი გველოდება, მაგრამ როდესაც შენ ჩადიხარ, შენ ხვდება აბსოლუტურად სრულიად სხვა რამ და იქვე გიწევს ამ ყველაფრის გადაკეთება, კომუნიკაცია, იმპროვიზაცია, რა თქმა უნდა რეჟისორთან აბსოლუტურად სხვანაირი კომუნიკაცია იმისთვის, რომ გადავაკეთოთ ბევრი რაღაცეები. ძალიან საინტერესო პროცესია, მაგრამ რთული ამავე დროს იმისთვის, რომ არ მოხდეს რაიმე კონფლიქტი, რაც დაუშვათ აი ამ პროცესს შეუშლის ხელს. იმისთვის, რომ დაფინანსება მოიპოვოს ფილმმა, აქ თავარი როლის შემსრულებელი არის პროდიუსერი, სწორედ, რომელსაც სხვადასხვა
დაფინანსების გრანტების კონკურსებზე უწევს სიტყვით გამოსვლაც ხშირ შემთხვევაში იმისთვის, რომ უცხო ადამიანები დაინტერესოს იდეით და დაინტერესოს ინვესტიცია ჩადონ ამ ნამუშევარში. ხო? აი რა არის მთავარი, როცა ფილმის სინოფსის უზიარებთ ამ ადამიანებს, იმისთვის რომ მეტად დაინტერესოთ და მიახვედროთ, რომ ნამდვილად ღირს ფულის ჩადება ამ ნამუშევარში. იცით რა, მე ცოტა უფრო გამიადვილდა ეს პროცესი, იმიტომ რომ როდესაც დავიწყეთ ჩვენი ტურისტული პროექტი, საქმე ეხებოდა რა თქმა უნდა ტურიზმის სფეროს. ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი კომუნიკაცია სხვადასხვა ოტელებთან, მეღვინეებთან, ისე ვთქვათ, ეს სფეროა, როდესაც ყოველთვის სჭირდებათ სარეკლამო მომენტი, პრომოუშენი და ასე შემდეგ. მით უმეტეს ჩვენ ვიყავით ის გადაცემა, რომელიც გადიოდა საქართველოს ფარგლებს გარეთ, ვუთხრათ, ეს იყო გადაცემა გელოდებით სტუმრად ზურაბ დვალთან ერთად, რომელსაც წელს შეუსრულდა 10 წელი, ანუ ჩვენ საიუბილეო წელიწადი გვაქვს და ეს ნამდვილად იშვიათობაა სატელევიზიო სფეროში, როდესაც გადაცემა ცოცხლობს ამდენი ხნის განმავლობაში. ამჯერად ჩვენ თანამშრომლობთ ამერიკულ არხთან ნამდვილი დრო, ეს არის რადიო თავისუფლების ამერიკული სატელევიზიო არხი და წარმოიდგინეთ, რომ ამ წლების განმავლობაში რა თქმა უნდა იცვლებოდა ყველანაირი სიტუაცია, პოლიტიკიდან დაწყებული, დამთავრებული ჩვენი, ისე ვთქვათ, პანდემიით და ასე შემდეგ, თუ ყველა ძალიან კარგად გვახსოვს და გვიწევდა ამ ფორმატის შეცვლა, რაც იყო ყველაზე რთული, იმისთვის რომ არ დაიხუროს გადაცემა, იმისთვის რომ მოვიძიოთ, ისე ვთქვათ და მოვიპოვოთ ახალი სპონსორები, კონტაქტები. ჩვენ ძალიან ხშირად ვფიქრობდით იმაზე, რომ ცოტა რაღაცა შევცვალოთ შესაბამისად, რომ მაყურებელი შეგვრჩეს, მაყურებელი დარჩეს ეკრანებთან. აი რას გულისხმობ კონკრეტულად? აი ეს სისხარტე, როდესაც უნდა ადაპტირდეთ სხვადასხვა მოცემულობასთან იმისთვის, რომ პროდუქტის ხარისხი არ გაფუჭდეს. აი რა მეთოდებში გამოიხატებათ, გითხარით, როგორ ადაპტირდებით, როგორია თქვენი პირველი სხარტი რეაქცია? პირველ რიგში ჩვენ ცოტა სხვანაირად ვცდილობთ რომ მიუდგეთ საქმეს. იქედან გამომდინარე, რა აინტერესებს დღესდღეობით ჩვენს მაყურებელს. ძალიან ესეთი თემა ხშირად ვახსენებთ ამ თემას პანდემიას, თუმცა აი ეს ყველაზე რთული სიტუაცია, როდესაც ჩვენ დავდექით იმ სიტუაციაში, ტურიზმი არ იყო ქვეყანაში, სტუმრები არ ჩამოდიოდა, ტურისტები არ ჩამოდიოდნენ და რა თქმა უნდა, რა უნდა გავაკეთოთ ამ სიტუაციაში, რომ არ დაიხუროს ჩვენი არხი, რომ არ დაიხუროს ჩვენი გადაცემა და ისე ვთქვათ, ასევე შევაჩეროთ ჩვენი მაყურებელი, რომელსაც უკვე ვუყვარდით და ჩვენ რა თქმა უნდა, უამრავი მაყურებელი სხვადასხვა ქვეყნებში ვინც წერდა და ელოდებოდა ჩვენი გადაცემის გამოსვლას. გადავწყვიტეთ რომ გავიხსენოთ ჩვენი ძველი გადაცემები, მე დავდექი, ისე ვთქვათ, ჩვენს წამყვანთან ბატონ ზურაბ დვალთან ერთად, მის სამზარეულოში თქვენ წარმოიდგინეთ და დავიწყეთ ელემენტარული გასტრონომიულ კუთხეს მივაწექით, ისე ვთქვათ და დავიწყეთ კერძების კეთება. ყველაზე ელემენტარული ხერხი, მაგრამ იმ დროისთვის იყო ყველაზე მომგებიანი, იმიტომ რომ ყველა იჯდა სახლში, ყველა უყურებდა ამ გადაცემას და რა თქმა უნდა, საყრდენი იყო ჩვენი უკვე გაკეთებული გადაცემები, სხვადასხვა ქვეყნების შეძენილი მეგობრები, ვისთანაც ჩვენ უკავშირდებოდით ონლაინ მეშვეობით და ისინი ამზადებდნენ ესპანურ კერძს მაგალითად და გვასწავლიდნენ ჩვენ. ეს ასეთი რამ ახსენეთ, რომ მაყურებლის ინტერესებს ვიკვლევთ. ბუნებრივია ესეც პროდიუსერის პრეროგატივაა, მის ინტერესებში შედის, იმიტომ რომ პროდიუსერი კონცენტრირებულია კომერციულ მოგებაზეც. აუცილებლად. ზოგჯერ მხოლოდ კომერციულ მოგებაზე. და რაც უფრო დიდი ყავს აუდიტორია, ეს მოგება ბუნებრივია მეტია. აი, როგორ იკვლევთ ადამიანების ხმას, რა მოთხოვნები აქვთ მაყურებლებს და ზოგადად ყველაზე ყურებადი რა კონტენტია ახლა მსოფლიოში? თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ყველაზე ყურებადი არის ტურიზმი. რაც არ უნდა მოხდეს ნებისმიერ სიტუაციაში, ყოველთვის მაყურებელი, ისე ვთქვათ, მაყურებლის ინტერესია გასტრონომია, სხვადასხვა ტრადიციები, კულტურა აუცილებლად და ფოლკლორი. და რაც უფრო დრო გადის, მე ვწმუნდები, რომ ჩვენი მაყურებელი ინტერესდება სხვადასხვა ქვეყნების
კულტურით. იმისთვის რომ რაღაცები შევადაროთ, აუცილებლად. რაღაცები გავიზიაროთ, ნამდვილად. და ჩვენი ერით თითქოს მულტიკულტურულია, ხო, მრავალკონფესიურია, ტოლერანტები ვართ და გვაინტერესებს. ისევ დავუბრუნდეთ დოკუმენტურ ფილმს გია ყანჩელის შესახებ. გასაგებია დიდი შრომა ჩაიდო, ბატონი გია ბოლომდე გაიხსნა საკუთარ სახლში გიმას პინძლად. ნამუშევარი იყო თუ არა ფესტივალებზე, როგორი გამოხმაურება ჰქონდა უკვე საერთაშორისო აუდიტორიის მხრიდან? აუცილებლად ეს იყო პირველი ფილმი, თუმცა იყო მეორეც, უკვე გადაღებული ბელგიაში, როდესაც ბატონი გიას მოწვევით დახვდა თვითონ პერსონალურად აეროპორტში და ის ფილმი იყო გადაღებული ქალაქ ანტვერპენში და ზუსტად ამ ფილმმა მოიპოვა საერთაშორისო, ესე ვთქვათ, აღიარება. ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი პრესტიჟული ფესტივალის იმ დროისთვის, რომელიც ჩატარდა ყაზახეთში, ქალაქ მონაწილეები. მონაწილეები არა, გამარჯვებულები. დიახ, ამ ფილმმა მოიპოვა გამარჯვებული სტატუსი და ჩვენ საუბრობთ ახლა სრულმეტრაჟიან თუ მოკლემეტრაჟიან დოკუმენტურ ფილმებზე? სრულმეტრაჟიან დოკუმენტურ ფილმზე. და მინდა ვთქვა და გაგიზიაროთ ერთი ძალიან კარგი ამბავი. ბატონ გიას გარდაცვალებიდან 5 წელი გავიდა და წელს მინდა ისე ვთქვათ პრეზენტაცია გავაკეთო განსაკუთრებული პროექტის და ასევე თქვენ მკითხეთ პროდიუსერის სამუშაო მომენტი როგორია და ნდობა პირველ რიგში ეს იყო ბატონი გიას ნდობა ჩემს მიმართ და მინდა ვთქვა რომ დამიტოვა სატელევიზიო ანდერძი მოგვიყევით ცლად აი ეს მომენტი ეს პირველად ვამბობ თქვენს ეჩერში ნამდვილად ექსკლუზივი გაქვთ დამიძახა სპეციალურად დამირეკა მთხოვა რომ მოვიდე და მითხრა ირინა მე და ჩემი ოპერატორი მივედით თეიმურაზ გაბაშვილი და მთხოვა რომ არის ისეთი რაღაცები რაც მე მინდა რომ დავტოვო ჩემს მერე. ოღონდ ეს ყველაფერი უნდა გაჟღერდეს, როდესაც მე უკვე არ ვიქნები ამ ქვეყნად, წარმოიდგინეთ. და რა თქმა უნდა, რამოდენიმე დღის განმავლობაში მოგვიწია მუშაობა ბატონ გიასთან და ჩავწერეთ ძალიან საინტერესო მასალა, რომელიც დამონტაჟდა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ წელს მექნება საშუალება ველით დიახ, ნამდვილად. და ზუსტად ვიცით, ახლა მაყურებელი როცა გაიგებდა ამ ინფორმაციას, ეს მოლოდინი მათშიც გაიგვიძებს. სად გეკმავთ პრემიერას? პრემიერას ვგეგმავ ქალაქ თბილისში. ეხლა მიმდინარეობს მოლაპარაკება კულტურის სამინისტროსთან, ასევე კინოცენტრთან და გადავწყვიტავთ რა ადგილას იქნება ეს პრეზენტაცია ჩატარებული. მე ვფიქრობ, ეს ძალზედ მნიშვნელოვანი მომენტია და ასევე ვგეგმავთ ამ ფილმის გახმოვანება სხვადასხვა ენებზე, გერმანულად და ინგლისურად. კი ბატონო, ბატონი გიას პერსონა იმდენად მრავალმხრივი და მასშტაბურია, ნამდვილად უნდა იყოს ეს ფილმი საერთაშორისო აუდიტორიისთვის. უმეტეს მადლობა რომ იყავით ჩვენთან. ძალიან დიდი მადლობა. პროდიუსერი ინა ხანგოშვილი იყო თეთრი კვადრატის სტუმარი და სულ მოუთქმელად ველით იმ ფილმს, რომელიც დავაანონსეთ. ფაქტობრივად მესამე დოკუმენტური ფილმი იქნება თქვენ ბატონი გია ყანჩელის. უღრმესი მადლობა.